იმთავრობამ წამართვა ქონება და ფული, ამთავრობამ წამართვა. მაგრამ ტევეპირეს ვერენერ წამართვას. ამი დავამთავრეთ ლაპარაკი. ბოდიშ გიხდით სასამართლოს თუ გინდა მოგზანდი და იქ რაცაც გადაწყვეტენ გამოვალ და გეთქვა. როცა დამიძახებენ სასამართლოში მივალ, არა პროკურატურა. პროკურატურა მორჩა უკვე შვი. რამდენად ელოდებით რომ თქვენს მიმართ იქნება აკვეთი ღონისძიება? არ ვიცი, მე ყველაფერს ელოდება ადამიანს.